შუა საუკუნეების საქართველოს უმნიშვნელოვანესი ძეგლი, გელათის მონასტერი, რომლის ისტორიაც 1006 წლიდან იწყება, კომპლექსი მნიშვნელოვანი არქიტექტურითა და მემკვიდრეობით. თუმცა ყველაფრის მიუხედავად, გელათის მონასტერი UNESCO-ს საფრთხის ქვეშ მყოფი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში მაინც მოხვდა. 4 წლის შემდეგ კი ძეგლის დაცვის რეალური გზების მოძიება დაიწყო. მსოფლიოში აპრობირებულ მეთოდს მიმართეს. საუკუნეების წინ ვერავინ წარმოიდგენდა, თუ მსგავს სიტუაციაში ტექნოლოგიური პროგრესი დაგვეხმარებოდა. თუმცა დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გელათის მონასტერს ქართული ტექნოლოგიური მონიტორინგის სისტემა იცავს. ერთ-ერთი კომპონენტი ამ სამუშაოების იყო შეგვექმნა მონიტორინგის სისტემა, რომელიც დამონტაჟდებოდა ტაძარზე და გააკონტროლებდა მის მდგომარეობას. მაგალითისთვის, ტაძარს აქვს ერთი ძალიან დიდი ბზარი, რომელიც კონტროლს არის აუცილებელი, რადგან ის ტაძარი, ის ბზარი თუ გაიხნევა, თქვა, რამდენიმე სანტიმეტრით, პრინციპში შესაძლებელია ის გუმბათი საერთოდ ჩამოიშალოს. უკვე 2 წელია, რაც ქართული სტარტაპი კულტურულ მემკვიდრეობას იცავს. ახალგაზრდებმა სპეციალურად გელათის მონასტრისთვის შეიმუშავეს სისტემა, რომელიც აკონტროლებს ნაგებობას. მოწყობილობის საშუალებით შესაძლებელია ბიძგებზე დაკვირვება. სენსორები კი კრიტიკულ და საფრთხის შემცველ შემთხვევებს ავტომატურ რეჟიმში აფიქსირებენ და სისტემა ინფორმაციას შესაბამის სპეციალისტთან გზავნის. გარდა ამისა არის კიდევ რამდენიმე მოდული, 3-4 მოდული, რომელიც ერთ-ერთი გარეთ აკონტროლებს ამინდის მდგომარეობას, ტემპერატურას, ტენიანობას, ქარის მიმართულებას და ასე შემდეგ და შიგით ვაკონტროლებთ გადახრა, გადმოხრას, კედლების, გუმბათის და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ეს ყველა ინფორმაცია თავს იყრის ერთ მოდულში, სადაც ისინი მუშავდებიან. მნიშვნელოვან პროექტზე ედისონის გუნდმა მუშაობა 2017 წელს დაიწყო. პროტოტიპი ლაბორატორიულ პირობებში შეიქმნა. ტესტირება რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. საბოლოო ჯამში ტექნიკურად გამართული სისტემა მივიღეთ. სანდოობა ამ პროექტის მიმართ, ნუ ერთია ის, რომ ქართველებმა გავაკეთეთ და შეიძლება ზოგს არ ქონდეს სანდოობა, რომ ქართველებს გაკეთებული რა იქნება პრინციპში. აქედან გამომდინარე, მსოფლიო ბანკმა, UNESCO-მ და ეს ორგანიზაციები, რომლებიც ჩართული იყვნენ ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის, მათ შორის ჩამოიყვანეს იტალიიდან სპეციალისტები, რომლებმაც შეამოწმეს ეს ტექნოლოგია როგორც პროგრამულ ყოფის დონეზე, ასევე პლატის დიზაინის დონეზე და საბოლოო ჯამში შედეგების დონეზე. და ყველანაირი ტესტირება გაიარა, შესაბამისად გვაქვს მუშა კარგი პროდუქტი, ასე ვთქვათ, რომელიც არის ქართული. სტარტაპი უკვე 2 წელია, რაც საქართველოს ბაზარზეა და მსგავს პროდუქტებთან ერთად სხვადასხვა შემეცნებით პროგრამებსაც ახორციელებს. დღეს ახალგაზრდებისგან დაკომპლექტებული გუნდი მზადაა სხვა კულტურული ძეგლების დასაცავად.